იცით რა არის, მე მორწმუნე ვარ, მართლმადიდებელი მორწმუნე. მრავალი წელია ეკლესიაში დავდივარ. ვესწრები თითქმის ყველა წირვა ლოცვას. სახელმწიფო და საპატრიარქო რა გადაწყვეტილებას მიიღებენ, უკვე მიღებულია და პატრიარქის კუთხევა როგორიც იქნება, მე როგორც მორწმუნე ადამიანი ალბათ მას შევასრულებ. როგორც ექიმი, ქალბატონო მარინა, თქვენი რეკომენდაცია განსხვავებული არის თუ არის მრევლისთვის და სხვებისთვის? იცით რა არის მრევლისთვის და ყველასთვის. იცით რაშია, ყველაფერი უფლისნება ამ ქვეყანაზე. მეტნაკლებად თუ ჩვენ დავიცავთ თუ მორწმუნე ადამიანს, რომელსაც სურვილი აქვს რომ ტაძარში მივიდეს და საღდგომო ლიტურგიას ახლაპარაკია საღდგომო ლიტურგიის დასრებასთან დაკავშირებით, თუ დაიცვება ყველა ის წესები, რომელიც მოწოდებულია ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით, ამ შემთხვევაში ალბათ შესაძლებელი იქნება საღდგომო ლიტურგიაზე დასწრება. აი კონკრეტულად რა დავიცავთ ყველაფერს როგორც წესი და რიგია.